სალომე ზურაბიშვილის მიმართ არა ერთი მოთხოვნის მიუხედავად საერთაშორისო აქტორების, მათ შორის ევროპარლამენტის მხრიდან კონკრეტული მოწოდების მიუხედავად, რომ მას შეეწყალებინა პრეზიდენტი სააკაშვილი, მან არ გამოიყენა მის ხელთ არსებული კონსტიტუციური შეწყალების ბერკეტი. მისი მთავარი არგუმენტი შეწყალების ინსტრუმენტის არ გამოყენებაზე იყო, რომ მისი შეწყალების აქტი არ განაპირობებდა პრეზიდენტი სააკაშვილის თავისუფლებას. დღეს დადასტურდა, რომ გარდა მორალური და პოლიტიკური განაცხადისა, რაზეც ბევრჯერ გვისაუბრია, მისი შეწყალების გადაწყვეტილებას პრაქტიკული და რეალური შედეგიც ექნებოდა. დღეს მიხეილ ჯინჯოლია შეკრებითობის პრინციპს ვერ გამოიყენებდა, ვინაიდან ყველა მისჯილ საქმეზე სალომე ზურაბიშვილის შეწყალების აქტით გაქარწყლდებოდა მსჯავრი და შესაბამისი პატიმრობის წლებიც. ამიტომ დღეს სალომე ზურაბიშვილიც იზიარებს პასუხისმგებლობას ამ ისტორიულ უსამართლობაზე ივანიშვილის რუსულ რეჟიმთან ერთად. ვინც რას არ უნდა ფიქრობდეს დღეს და პოლიტიკური დემონების ტყვეობაში იღებდეს გადაწყვეტილებებს, საქართველოს ისტორიის ფურცლებზე აუცილებლად დაიწერება, რომ საქართველოს მეხუთე პრეზიდენტმა, რომელმაც რუსული საოკუპაციო რეჟიმისთვის ევროპის დროშით წინააღმდეგობა სცადა, არ შეიწყალა საქართველოს მესამე პრეზიდენტი, რომელმაც ევროპის დროშა საქართველოში პირველად აღმართა. ასეა ეს და ამას ვერანაირი პოლიტიკური გემოვნება ვერ შეცვლის. და ბოლოს მინდა მივმართო პრეზიდენტ სააკაშვილს. მიშა, ამ ბრძოლაში შენი თითოეული პოლიტპატიმრის და საქართველოს თავისუფლებისთვის ერთიანი ნაციონალური მოძრაობა ვართ და ვიქნებით ისეთი ერთიანი, როგორც არასდროს. და ჩირაღდნად გვექნება შენი დღევანდელი სიტყვები, ვიბრძვით და ვიმარჯვებთ. ეს არის ერთადერთი გზა. დიდება თავისუფლებას, დიდება საქართველოს, თავისუფლება მიშას და ყველა პოლიტპატიმარს.